ლალი მენახარშვილი, ვარ დამკვირვებელი ფაულად საერთო სოფელ მოხაესტატეს უბანზე. სურვილი გამიჩნდა, რომ მე ჩავრთულიყავი ამ პროცესში. უნდა ვიყო დამკვირვებელი დღის ბოლომდე, დათვლამდეც და დახურვამდეც. არჩევნებზე როდესაც მივედი, პირველ რიგში მეთქვა ბარიერი, სადაც არ იყო ადაპტირება. იყო კიდე, ანუ სადაც შედივართ ხელის მოსაწერად, ან შემოსახადად. Იყო განსხვავებული, ერთი იყო ძალიან დაბალი, ერთი ძალიან მაღალი და ჩემთვის იყო ძალიან შეურაცხყოფელი ეს და მე გადავწყვიტე, რომ მეთქვა ეს ჩემი აზრი გამომეხატა, რომ ყოფილიყო სტანდარტი, მაგრამ მაგიდე ყოფილიყო დაბალზე. აი ისე რომ ეტლით მოსარგებლად შეეძლოს ხელის წამოწევა და იმ მოხაზო და დანახვა ელემენტარული. Და გაითვალისწინეს, არის ბევრი ადგილი, სადაც ჩემს მეგობრებს ხედველობის არ მქონე და ეტლით მოსარგებლე მეგობრებს ექნება ძირთადად პრობლემები, ან გამადიდებელი ლუპა ხდებათ, ან სხვა მსგავსი სახეობის დამხმარე საშუალება, ან კიდე პანდოსი არ არის და კიბეებზე უწევთ აი ხელით აყვანა, ჩაყვანა და ეს ან შეურაცხყოფელი არის. Და ჩემი აზრით, კერდა უნდა იყოს აუცილებლად ყველა ნებისმიერ ადამიანზე გათვალისწინებული საარჩევნო უბნები. Ჯერ რა თქმა უნდა გარემო უნდა იყოს ადაპტირებული, რომ მე გავიდე და მე ინტერესი გამიჩნდეს სხვა რამის. პირველი არის ჩემთვის ტრანსპორტი აუცილებლად, რომ სახლიდან როდესაც გამოვალ, ტრანსპორტით ვისარგებლო. რაც ქობულეთში არ არის ადაპტირებული ტრანსპორტი და ეს ძალიან მაწუხებს.